საერთაშორისო სავაჭრო ორგანიზაცია არის ყველაზე მსხვილი ბიზნეს ორგანიზაცია მსოფლიოში, ის აწევრიანებს დაახლოებით 45 მილიონზე მეტ ბიზნეს სუბიექტს, წარმოდგენილი 170 ქვეყანაში. საქართველოში ჩვენი წევრები არიან ძალიან ბევრი ბიზნეს ორგანიზაცია, მათ შორის როგორც წარმოდგენილია მათი ძალიან დიდი უმრავლესობა. და ჩვენ გვაჩნია, რომ ბიზნესი არის მთავარმამოძრავებელი ძალა ქვეყნის ეკონომიკისთვის და ჩვენი ორგანიზაციის მოწოდება არის დავეხმაროთ ბიზნესს და ჩვენ წევრებს. ამიტომაც აღნიშნული ღონისძიება, რომელსაც უკვე 21 წელია წარმატებით მიმდინარეობს, Golden Brand-ის ეს შესანიშნავი, ესე ვთქვათ, მასტიმულირებელი, ესე ვთქვათ, ბრენდი არის ძალიან ბევრი ბიზნესის სტიმული და მოდი ავმოჩნიოთ, რომ ყველაფერს სჭირდება სტიმულირება, ყველა ბიზნესს, ყველას უნდა აღნიშვნა და ამიტომაც ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან კარგი ღონისძიება, რომელიც ეხმარება ქართულ ბიზნესს თავის წარმოჩენაში. მერწარმე ქალთა საბჭო უკვე 20 წელზე მეტია, რაც მართლაც ამ საოცარი პროექტის, ამ საოცარი დაჯილდოების მხარდამჭერია და ეს ჩვენ გვეამაყება. გვეამაყება, იმიტომ რომ სწორედ ჩვენი ორგანიზაციის მეწარმე ქალთა საბჭოს წევრები არიან მეწარმეები, მეწარმე ქალბატონები და დღეს მინდა აღვნიშნო, რომ ერთ-ერთი ჩვენი წევრი სწორედ მიიღებს ჯილდოს და ესეც მნიშვნელოვანია. პარალელურად ძალიან მნიშვნელოვანია ისე ვთქვათ, რომ მე შემიძლია ვთქვა, რომ მე მარტო არა, ზოგადად ბიზნეს ტემპო ერთადერთი ესეთი ზეიმია, რომელსაც ვეძახით ხოლმე ჩვენ, ასე ვთქვათ, ოსკარს. ბიზნესმენებისთვის ოსკარების დაჯილდოება და რა თქმა უნდა ხარისხის ნიშნაც იქცა Golden Brand-ი და ჩვენთვისაც თუ მომხმარებლის რანგში შევხედავთ ამას, როდესაც Golden Brand-ის ასე ვთქვათ, არაჩვეულებრივი ფიგურა აქვს ამა თუ იმ კომპანიას, ეს ნიშნავს, რომ მან მოიპოვა აღიარება. მოხარულები ვართ, რომ წელს ჩვენ გავხდით ამ ჯილდოს მფლობელები. ეს ჯილდო კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ CMC არის ლიდერი კომპანია სამშენებლო პროექტების მართვის მიმართულებაში. გვიხარია, რომ ლიდერები ვართ საქართველოში და გვინდა რომ ლიდერები გავხდეთ ახალ ქვეყნებში, რომლებშიც ექსპანსიას აპირებს CMC. პირველ რიგში მადლობელი ვარ, ძალიან გახარებული ვარ, რომ მივიღეთ ეს პრიზი. მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, რადგან შრომა, როდესაც ფასდება და იღებ იმ ჯილდოს, რასაც ჰქვია ოქროს ბრენდი, ეს ძალიან სასიხარულოა ჩვენთვის, იმიტომ რომ ეს ბრენდი საქართველოს ბაზარზე ძალიან დიდი ხანია, რაც წარმოდგენილია და ნამდვილად მომხმარებელში იმსახურებს ნდობას და ის ნამდვილად არის ერთ-ერთი საუკეთესო. ამიტომ ჩვენთვის მთავარი არის ის, რომ მივიღეთ ეს შეფასება, მომავალში აუცილებლად გავაგრძელებთ, რომ შევინარჩუნოთ იგივე პოზიციები და მადლობა ყველას ნამდვილად ორგანიზატორებს და ასევე მინდა რომ ყველას, ვინც ესწრება ამ ღონისძიებას და ყველა ვინც ცდილობს, რომ იყოს საუკეთესო, ვუსურვო წარმატებას. ძალიან დიდი მადლობა Golden Brands ამ მნიშვნელოვანი აღიარებისთვის. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვართ ნომერ პირველი კომპანია იატაკის ტექნოლოგიების მიმართულებით და ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო დიდ წარმატებას მივაღწევთ არა მარტო საქართველოს ბაზარზე. ძალიან ბედნიერები ვართ, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჯილდო და ვფიქრობ, რომ ყოველ წელს ეს ჯილდო იქნება ყოველთვის. ჩვენ გეტყვით და ჩემთვის რაღაცა ოცნებასავით იყო Golden Brand-ის ჯილდოს აღება და ამისთვის დიდი მადლობა, რომ დაფასდა ჩვენი შრომა და მადლობა ჩემ გუნდს ამ 5 წელია რა ჩვენი კომპანია არსებობს და ძალიან მოხარულები ვართ, რომ დაფასდა ჩვენი შრომა და დღეს ლიდერი კომპანია საქართველოს. ძალიან ბედნიერები ვართ დღეს აქ ყოფნით. 0 10 წლის ხდება. სულ ორიოდე თვეში ვხდით ახალ შოურუმს და ძალიან ბევრ საუბრებს თავაზობ ჩვენს მომხმარებელს. მადლობა. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჯილდო ჩვენთვის, რადგან საყოველთაო აღიარება ყოველთვის სასიამოვნოა და რა თქმა უნდა ჩვენ ვცდილობთ გავამართლოთ ჩვენი მომხმარებლების, იმ ადამიანების იმედები, რომლებთანაც გვაქვს თანამშრომლური საქმიანი ურთიერთობები. ძალიან დიდი მადლობა ორგანიზატორებს ესეთი შესანიშნავი საღამოსთვის და დიდი იმედი მაქვს, რომ შემდეგ წელსაც ისევ ჩვენ ვიქნებით ამ ნომინაციაში გამარჯვებულები. მადლობა დიდი. ძალიან დიდი მადლობა ამ პრიზისთვის, რადგან ჩემი კომპანიისთვის ძალიან დიდი მოტივაცია არის მსგავსი პრიზი, რომ ძალიან ბევრი ახალი და განვითარებული შედეგი დავდო კიდევ ბაზარში. ძალიან მიხარია, რომ ბეტეკმა კიდევ ერთხელ მოიპოვა Golden Brand-ის ნომინაცია და მართლა ხელს უსვამს ეს ჯილდო იმას, რომ ბაზარზე ვაწარმოებთ და ბეტეკი აწარმოებს საუკეთესო ხარისხის პროდუქციას, როგორც ინტერიერის, ისე გარე ფასადის საღებავების მიმართულებით და იმედია მომავალ წელსაც აქ ვიქნებით. ძალიან ბედნიერები ვართ, რომ დღეს ამ საღამოზე ვიმყოფებით, რომ მივიღეთ ეს აღიარება. ჩვენთვის ეს დიდი პატივია და დიდი სტიმულია ასევე, რომ კომპანია უფრო განვავითაროთ, დღეიდან კიდევ უფრო შემართებით დავიწყეთ ამაზე მუშაობას და კიდევ ბევრი აღიარების მიღება შევეხოთ. წელს კომპანია ჩიოს და ჩვენს ბრენდს ინვესტორს შეუსრულდა 10 წელი, საჯუბილეო წელია და ორმაგ სასიამოვნოა, როდესაც იღებთ აი ამ პრიზს. ეს 10 წლის შრომა ჩვენ დაგვიფასდა და რა ვიცი, ყოველთვის ბედნიერებაა, რომ ეს ჩვენთვის არის პირველი, სხვათა შორის სხვადასხვა ნომინაციებში და სხვადასხვა ჯილდოები აღებული გვაქვს, თუმცა Golden Brand-ი, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ ვართ ოქროს ბრენდი, არის ფანტასტიკური შეგრძნება. სტიმულია, რომ კიდევ და კიდევ უფრო მეტი ვაკეთოთ და უღრმესი მადლობა ყველას ორგანიზატორებს და სულ ყველა ჩვენ თანამშრომლებს, ჩვენ მომხმარებლებს, ვინც მოგვანიჭა ეს სიამოვნება. წელს უკვე მეორე დავიღეთ ჩვენ ოქროს ბრენდის ტიტული. შარშანდელისგან განსხვავებით, შარშანდელმა გამოცდილებამ უკვე მოგვცა ის, რომ წელს უკვე თავამაც შემიძლია ვთქვა, რომ გოლფი არის სამშენებლო პროექტებისთვის ერთ-ერთი პრესტიჟული პროექტი და ძალიან ბევრი ჩვენი დამკვეთი უკვე ამაყობს და ძალიან კარგად იყენებენ უკვე თავიანთ მარკეტინგ ტექნოლოგიას და მომავალი წლისთვის გეგმაში გვაქვს, რომ გლობალურ ბაზარზეც ისეთივე პრესტიჟულობით გამორჩეულები ვიყოთ, როგორც საქართველო. პირველ რიგში მოგესალმებით. ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, დღევანდელი საღამოს მონაწილეობა ჩვენთვის. ეს აღიარება, რომელიც დღეს მოვიპოვეთ იმ ფართომასშტაბიან ასპარეზზე, რაც დღეს ქართულ ბაზარზეა ავეჯის კუთხით. ძალიან დიდი სამოტივაციოა და არ ვიცი, ყველას უსურვებ ამ ჯილდოს მიღებას და ასეთ აღიარებას. And actually, as you mentioned, this is the Oscar of the business life. So it's great to be here after 7 years. And also thank you for your all this organization, for your efforts. I'll see you next year. Thank you very much. რა თქმა უნდა, ეს არის დამსახურებული ჯილდო, რომელიც ჩვენ კომპანიას ეკუთვნის. კომპანია ჩააგდო ძალიან დიდი ენერგია და შრომა იმისთვის, რომ დღეს ეს ჯილდო მიგვეღო. We're very happy to be here tonight. It's a nice event, and we've been working for many years to make Energizer a well-known and trusted brand in Georgia, and it's nice to receive recognition for this. ჩვენ უკვე ეს ჯილდო მივიღეთ მესამედ. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, როდესაც რაღაც შეფასება აქვს კარგი შენს საქმიანობას და ეს საქმიანობა როდესაც რაღაც ჯილდოს იმსახურებს. რა თქმა უნდა, ეს არის სტიმული და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ბიზნესისთვის, სტიმულს, როდესაც უფრო მეტი სურვილი გაქვს, უფრო მეტი გინდა გააკეთო და არასდროს არ გინდა დაკარგული..